ვინ ვისაუბრებ იმაზე, როგორ შეიძლება გავართოთ ბავშვები ზაფხულში, მეგობრებო? და როგორ დავიჭიროთ ხელში უცნაური ნივთები? ეს ჩემი თემაა. უცნაური ნივთი ვიჭიროს ხელში, ეს ჯადოსნური ფორმა კი აქვს, მაგრამ ნებისმიერ ჯოხს შეუძლია ქონდეს ესეთი თვისება. უბრალო ჯოხი არ გეკონოთ, ჯადოსნურია და ამ ჯოხს შეუძლია გახდეს ყველაფერი, რასაც მე წარმოვიდგენ. ამ ჯოხს შეუძლია გახდეს დინოზავრი, მანქანაც, გემიც, ნავიც, ასევე ცხენი შეიძლება იყოს, სამანქანო ტრასაც შეიძლება იყოს, გიტარაც, მიკროფონადაც შეიძლება გამოიყენოს, მაგრამ ყველაფერი ეს ჯოხი შეიძლება გადააქციოთ. იმათ, რასაც ჩვენი ფანტაზია წარმოიდგენს. და ბავშვებო, მინდა გითხრათ, რომ ეს მხოლოდ ამ ჯოხისთვისება არ არის, ნებისმიერ ჯოხს, რომელსაც თქვენ ხელში დაიჭერთ, მისცემთ იმ თვისებას, რასაც წარმოიდგენთ. მოკლედ, ამით შეიძლება მშობლებთან ერთად ვითამაშოთ. ნიკოლოს, შენ ზუსტად ისეთი იმასაკის ბავშვები გყავს, რომ ეს ჯოხი გამოგადგება და ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. ასევე მნიშვნელოვანია თურმე რა, ვიდრე ბავშვი ხელში დაიჭერს ფანქარს, მანამდე მან უნდა მოსინჯოს სამყარო და შეიცნოს მის გარშემო, ხელებით უნდა შეიცნოს. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ყველაფერს ხელს კიდევენ, მერე პირშიდებენ, ამით სამყაროს იცნობენ. და შეიცნოს სამყარო ხელით, უნდა მოჭყლიტოს, მოუჭიროს, დააჭიროს, მოქაჩოს, მოატრიალოს და ასე შემდეგ. ასევე ბუნებასთან ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვებისთვის და ტალახში სიარული და ამოსრა უყვართ. მშობლები ეხა დიდად არ წყალობენ ხოლმე ასეთ ამოსრებს, მაგრამ ამ დროსაც სამყარო შეიცნობს ბავშვი და კიდევ უნდა გვახსოვდეს ერთი მნიშვნელოვანი რამ, რა გვირჩევნია, რომ ბავშვმა მიიღოს სიამოვნება თუ შეუწყვიტოთ ეს სიამოვნება. ტალახი ჩამოირეცხება და ემოციები დარჩება და უნდა დავუტოვოთ რაც შეიძლება მეტი დადებითი ემოცია. ამას გარდა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თამაში მინდა შემოგთავაზოთ, მეგობრებო, ეს მარიკასაც გამოადგება. და ეხა როგორ